Britanetis eronul biblioteca are simsoplus ertiti ყველაზე დიდი biblioteca, da britanelebs aqt samartliani ambitsia imisa rom qoveli eronuli bibliotekis shemdeg Londonshi iqos qvela kveqnis eronuli biblioteca ყველაზე დიდა წარმოდგენილი. Sored akedan gamomdinare sheidzeba tamat itkvas rom sakartvelos shemdeg ყველაზე დიდი kartuli biblioteca sored britanetis eronul biblioteca shea წარმოდგენილი. Britanetis eronul biblioteca sarak ilustrirebuli kartuli ხელნაწერები, რაც არის ფიქრობ ამ კოლექციის ძალიან დიდი დანაკლისი, იმიტომ რომ ყველა ესეთ მნიშვნელოვან გამოფენაში ძირითადი ყურადღება ხოლმე მსოფლიო დონის გამოფენაზე ექცევა ხელნაწერებს, რომელიც არის ილუსტრირებული. ესეთი ძნელი აიპოვო ქართული ხელნაწერი, მით უმეტეს ილუსტრირებული და თუ იპოვი ამისთანაც ძნელა წარმომიდგინია ჩემის ჩათვლით ქართველი, რომელიც შეელევა ამ ნამუშევარს, ამ საგანძურს და გააგზავნის უცხოეთში. Და დაიბადა პროექტის იდეაც. Britanetis bibliotekisatvis shegvekna kartlis tskhovrebidan ori tkhzulebis illuminirebuli khelnatserebi. Soret es proekti gaxda gamarjvebuli sakartvelos sagareo sakmeta saministros sagranto programis 2018 წლიდან მოყოლებული sagareo sakmeta saministro ახორციელებს ჩვენი დიასპორელებისთვის სპეციალურ საგრანტო პროგრამებს რამდენიმე მიმართულებით, სამი ძირითადი საგრანტო პროგრამა გვაქვს. Საგარეო საქმეთა სამინისტრო აქტიურად მუშაობს პრაქტიკულად ყველა მიმართულებით, სადაც კი შეიძლება რომ ჩვენი თანამემამულეები იყვნენ ჩართულები. Აი პროექტი, რომელიც თამარ ლაცაბიძემ წარმოადგინა, დღეს უკვე ხორცშესხმული არის. Ციფრული ტექნოლოგიებისა და ხელოვნური ინტელექტის ეპოქაში ჩვენ შექმნით ქართლის ცხოვრების პირველი ილუმინირებული ხელნაწერები. უდიდესი შრომა გასწიეს ბატონ ოთარ მეგრელიძემ და გიორგი სისაურმა, რომლებიც მთელი ენთუზიაზმით ჩაერთნენ პროექტში და შექმნეს არაჩვეულებრივი ნამუშევრები. სიცარიელით იწყება ჩემთვის ყველაფერი. ეს იყო ბასილი ეზოს მოძღვრის ტექსტი, ცხოვრება მეფეთ მეფისა თამარისი ქართლის ცხოვრებიდან, რომელიც მთლიანად გადაიწერა და აიკინძება შემდეგ უკვე ერთლიან ხელნაწერ წიგნად და სამუდამო სამყოფელი მისი იქნება ბრიტანეთის სამეფო ბიბლიოთეკა. ოქროს ხანის პერიოდის საქართველო, ასევე ოქროთი დაფერილი. შემდეგ გვერდზე გვაქვს უკვე თამარ მეფის მინიატურა. Როგორც წესი ქართულ ქრისტიანულ სახელმწიფოებაში ლურჯი ფერი და ოქროსფერი არის ღვთაებრივი სამყაროს აღმნიშვნელი ფერი. Ძალიან დიდი სურვილი მქონდა რომ სამივე ჩვენი დამწერლობა ყოფილიყო, ანუ წარმოდგენილი აი ამ ერთ ხელნაწერში. აქ მზისა და მთვარის პერსონიფიკაცია გამოვსახე, რაც ასე ქრისტიანულ სახელმწიფოებაში ფართოდ გავრცელებული სიმბოლოები არის. Ძველ ხელნაწერებსო დააკვირდეთ განშლაზე, თქვათ, იქით აქეთ ეს მინდორი და ქვევითა ნაწილი ყოველთვის იყო დიდი არეები დატოვებული. Ანუ ამას ქონდა პრაქტიკული დანიშნულება, იმიტომ რომ დროთა განმავლობაში შეიძლება რომ პირები გაფუჭებულიყო და ამას მერე ჭრიდნენ და ისევ პრაქტიკულად ახალი იყო. ეს არის ერთადერთი საზედაო ასო მთელ ხელნაწერში, რომელიც არის შავთეთრი და არ არის გაფორმებული ფერებით ან ოქროთი. Და აი აქ ხედავთ კიდე გველის თავის გამოსახულებას. ეს არის მომენტი და ზუსტად ის აბზაცი, როდესაც მიიცვალა თამარი და პრაქტიკულად აი ამ მოცემულ გვერდზე ვაგლოვე საზედაო ასო. გამოცდილებები არსებობს, როდესაც ხელნაწერზე არის ანდერს მინაწერები კალიგრაფებისა, ან მაგალითად შეიძლება დასალურ ხელნაწერში საერთოდ საკუთარი თავიც კი გამოხატონ. ამიტომ გადავწყვიტე რატომაც არა და ხელის მოწერის ნაცვლად საკუთარი მინიატურა გამოვხატე აი ამ ბოლო გვერდზე. წინასწარ ბაინს დავისახავ ხოლმე გვერდს, აი როგორი უნდა იყოს 12, ჯერ ფანქრით ხატავ, შემდეგ ტოვებ ადგილს ტექსტისთვის და მერე უკვე ვამთავრებ ამ ორნამენტებს. ჩიტები, უფრო ფარშევანგი, რომელიც არის აღდგობის სიმბოლო, უკვდავების სიმბოლო, აი ხშირად აქვს ძველ ქართულ ხელნაწერებში ფარშევანგის გამოსახულებები. სრული თავისუფლება მქონდა ამაში. როგორც ძველი ქართული ხატრობა ხელნაწერები არის ესეთი დამჯდარი არამკვირალა ფერები, მე ესეთი უფრო მომწონს, მაგას ვითვალისწინებ ხოლმე.
ჩემთვის ეს არ არის ერთი რიგითი პროექტი. ჩემთვის ეს არის სინთეზი საქართველოს ისტორიის, ქართული კალიგრაფიული სკოლის, ქართული ცოცხალი ამბანის, შემოქმედებითობის, მასშტაბურობის და ამავე დროს თანამედროვეობის. Martel este un ახალი magram dar წმუნებული ვარ, რომ ბრიტანეთის ეროვნულ ბიბლიოთეკაში მომავალში დაგეგმილ გამოფენებზე ის აუცილებლად მიიღებს მონაწილეობას და საქართველოს წარმოადგენს როგორც წიგნიერერს, როგორც დიდი კულტურის ერს, რომელსაც ხელნაწერის შექმნის არამარტო დიდი ტრადიცია გააჩნია, არამედ არის თანამედროვე კულტურაც ჩვენი ყოფის და ეხმიანება რაღაცით იმ UNESCO-ს გადაწყვეტილებას, რომ ქართული ანბანის სამივე ფორმა არის ცოცხალი კულტურა.